გამარჯობა. დისტილერია გიბრუნდებათ ახალი განხილვით, სადაც დღეს განვიხილავთ 5 ჭაჭას 20-დან 90 ლარამდე. 5 ჭაჭა, 2 გიორგი, მოკლედ ბრმად გავსინჯავთ ამ 5-ვე ჭაჭას და 5-ვე ჭაჭას ბრმა დეგუსტაციაში, რა თქმა უნდა, ნატა დაგვეხმარება, ნატა განალაგებს სასმელებს, ისე რომ ჩვენ არ გვეცოდნება რომელ ჭიქაში რომელი სასმელი არის მოთავსებული. ნატამ ჩამოასხა უკვე ჭაჭა ჩვენთვის ჭიქებში, ჩვენ არ ვიცით რა ასხია შეგდით და მოკლედ ახლა დეგუსტაციის დროს გავიგებთ. მანამდე მინდა მადლობა გადავხადო ველის სასმელის მოწოდებისთვის, იმისთვის რომ მოგვეცა შესაძლებლობა რომ ესე ხუთი განსხვავებული ჭაჭა განვიხილოთ და შევადაროთ ერთმანეთს. თქვენ თუ სასმელი მოგინდებათ ან ნებისმიერი სხვა რამ, გირჩევთ რომ ველით ისარგებლოთ. გიორგი, ჭაჭა თუ გიყვარს და რას ფიქრობ ჭაჭაზე, სანამ დავიწყოთ დეგუსტაციას ეგრო ვითხრა. ჭაჭა მიყვარს, მაგრამ მიყვარს ქარხუმი ჭაჭა, ან მიყვარს სახლის ჭაჭა, ერთ ძალიან მარტივის მიზეზს გამო რომ ძალიან რთულია სახლში სწორად გაიფილტროს ჭაჭა. შეიძლება ჩემს პასუხებს არ მოეწონოს, მაგრამ მე ჩემს ძალიან სუბიექტური შეხედულებაა და მეც დაგეთახმები ხშირად ოჯახში სამწუხაროდ კი ვაკეთებთ რაღაცა ძველებური რეცეპტებით, მაგრამ ტექნოლოგია მაინც თავისას მოითხოვს და ტექნოლოგიურ სიზუსტეს ვერ ვიცავთ და მე ხშირად არ გამოდის ხოლმე კარგი ჭაჭა. იშვიათად რომ ოჯახში მართლა კარგი ჭაჭა გამოდის, ყოველ შემთხვევაში მე რაც გამისინჯავს მათ შორის ქარხულად ასე თუ ისე ეს ვთქვათ ტექნოლოგიურად მიღწევადი არის ეს ყველაფერი, მაგრამ ქარხულებს შორისაც რა თქმა უნდა განსხვავება არის და ჩვენ სწორედ ახლა ამას გავუკეთებთ დღეს. თან ხუთი განსხვავებული ჭაჭა გვაქვს, ფასი როგორც ვთქვით 20 ლარიდან 90 ლარამდე არის და შევეცდებით მივიდეთ იმ უზენაის სიმართლემდე რომ ღირს თუ არა მართლა ჭაჭაში თახის გადახდა. ხო, ეხა ეს არ არის ყველაზე ძვირიანი ჭაჭა ჩვენ აქ არა გვაქვს, უფრო ძვირიანი ჭაჭებიც არსებობს და პრინციპში უფრო იაფადაც იშოვება, 20 ლარზე უფრო იაფადაც იშოვება. ხო, აქ არის ახლა 700-იანი და 500-იანი ბოთლები, როგორც ისე ვთქვათ სტანდარტულად, როგორც კონკრეტული დასახელების ბრენდი როგორც უშვებს, იმის მიხედვით არის და ეხა გრამაში რო უფრო იაფი გამოდის რომელიმე რაღაცა, მაგაში თხოვთ არ გამოგვეკითხოთ. დაინტერესოა ეს ჭაჭები შენ თუ გაგისინჯავს, იმიტომ რომ მე მგონი ერთიან ორი მაგას ნჯული აქედან და დიდი ხნისა გემო რომ არ მოგატყო არ მახსოვს. მე ერთადერთი ხარ ფაფრის ველი არ მაქვს გასინჯული, დანარჩენი ყველა გასინჯული მაქვს პრინციპში და ვიცნობ თუ არა, არ ვიცი. ისე ზოგადად უნდა თქვა რომ მარნის ჭაჭას ზოგადად პატივცემ იაფიანი არის და საკმაოდ ნორმალური არის ჩემთვის და ესე სახში თუ მინდა რომ დავლიო ხოლმე, ხშირად მას მიმართავ ხოლმე და ეხლა ნახოთ რამდენად მომეწონება ბრმა. ერთი არის, როდესაც ისევ სინჯავდე, მეორე ბრმა. ნახოთ რამდენად აფმართლებს ფასი ბრმა დეგუსტაციაზე შეხედულებს და ჩვენ სუბიექტურ შეფასებას. ხო, ვეცდებით რომ ფასიც მივხვდეთ დაახლოებით და ვეცდებით რომ ბრენდიც გამოვიცნოთ, რადგან ხუთი ბრენდი არის, მაგრამ ნახოთ. შეიძლება საერთოდ ერთ-ერთი ვერ გამოვიცნოთ. აი, ერთი და იგივე გვიცხია ორივეს და ნახოთ აბა როგორი არის. რა სიტყვი? პირველი რაც ცხვიზე ხდება, აქ არის რაღაც თაფლის მაგვარ არომას ხვდა, ცოტა თხილოულს გძრობ მე და ჩემთვის ცოტა სპირტი თითქოს იგრძნობა ცხვირზე. ყოველ შემთხვევაში სპირტმა მიკებინა თავიდან, შეიძლება მაღალი ქონდეს ამას 0 გრადუსი, ვიდრე არ მახსოვს ახლა აქ რომელს როგორი გრადუსი აქვს. თუმცა საკმაოდ რბილი არის ცხვირზე. კი, ცხვირზე მაინც ცხვირი არის. ცხვირი რბილი აქვს, თუმცა არომატები ჩემთვის ნაკლებად მოდის. ნახოთ, მოდი გავსინჯოთ და ნახოთ. პირველი რო არის რაღაც. საკმაოდ კარგი არის, თუმცა ყველაზე ძვირი ჭაჭა ეს არ არის ნამდვილად. არა, ყველაზე ძვირი არ არის და გავრის გავდა ვიჭი, რომ მე მგონი მარანია. ყველაზე იაფი ან ქვევიდან მეორე იქნება, იმიტომ რომ შენ რა სპირტის სიუხე შეიძლება სამბავდი და მე ცხვირზე ვერ ვგზელი, გემოზე ეს სპირტი ცოტა უსიამოვნო არის. თუმცა სიტყვა საკმაოდ კარგი აქვს, სიტბო ესეთი აქვს. მე დავლებდი ხა ესეთ ჭაჭას ჯოლივრად დავლებდი, მაგრამ მგონია რომ ან მარანი არის ან GVS შეიძლება იყოს. თუმცა შენ ამბობ რომ ხა აქ რაც არის მათ შორის 20-30 ლარის დიაპაზონში შეიძლება, ხო? ხო, მეც ეგრე ჩავსვამდი, 20-30 ლარის დიაპაზონში. გავრისკავდა ვიტყვი რომ თეთრი ყურძნის ჭაჭა არის და არა სიტყვაზე აქ საფერავის ჭაჭებიც გვაქვს და ამდენს ვერ გავრისკავ. აი მე გავრისკავდა მაგაში ხო. კარგი, ჭაჭა. ავიღოთ ახლა მეორე ნიმუში და ნახოთ აბა როგორი არის. ცხვირზე აი აქ მოდის ხილი ჩემთვის საკმაოდ კარგად. უფრო ძალიან კარგად მოდის ხილი აი აქედან. ახლა ამას რა შევადაროთ? შეიძლება ფაფარი იყოს ეს, იმიტომ რომ ცოტა უცნაური არის ჩემთვის, იმიტომ რომ ეგეთი არ მახსოვს არც ერთი. ძალიან არადამახასიათებელი ჭაჭის არომატი აქვს ჩემთვის. ცხვირი აშკარად ხილეული მოდის, კარგი ზეთიალი ხილეული მოდის ცხვირიდან. ფაფრის ველიდან ზოგადად საუკეთესო, ერთ-ერთი საუკეთესო ღვინოები გამოდის, ქართული ღვინოები და შესაბამისად ჭაჭაც ალბათ
კარგი არის. არ ვიცი ხა ეგრევე მივაწერო ფაფარი არის თქო, მაგრამ ეთქო ესეთი წინასწარი მოვიდა. ცხვირზე გავრისკავდა უკვე ცხვირიდან გამომდინარე ვიტყვი წინაზე მაღალი კლასი არის, ანუ მინიმუმ მაღალი ფასი არის. კი, ცხვირზე საშკარად უკეთესი არის, არომატები იგზომა, იქ ნაკლებად იყო ეს არომატი, სპირტი იქმნებოდა. გავსინჯოთ, გავსინჯოთ. რა შედარებაა? ა გემოზე ჭაჭას გემო არის. აშკარა კაი კლასიკური ჭაჭას ვიზა მახასიათებელი გემოცა აქვს, მაგრამ არ ეკბინება რაღაცა. ხო, და ეს დახვეწილი გემო აქვს, ნამდვილად დახვეწილი არის. ჩოლებრი კარგი ჭაჭის გემო აქვს, ჭაჭა სტანდარტული სოფოშიაც გაგუსინჯავს. იმის გემო აქვს უბრალოდ ძალიან რბილად და დახვეწილად. ჩივა და აშკარად ეთყობა, რომ ნამუშევარია რავი, თუ შეიძლება ვიტყვი ჭაჭას მოეფერა ადამიანი და რაღაცა. კარგი სიურპრიზი იქნება თუ ეს მარანი აღმოჩნდება, იმიტომ რომ მე სამხოლოდ მაგრამ მე მგონია რომ ფაფარი უნდა იყოს ეს ჩემი აზრით, რომელიც მე მგონი 32 ლარი ღირს 30 ლარის დიაპაზონში არის. მე გულშემატკივრ ხარ ყველაზე მეტად მოგვეწონოს ჭაჭა, რომელიც ყველაზე იაფი არის. იდეალური შენ იქნება ეს ასე ვთქვათ სცენარი, თუ ესეთი რამ თუ გამოვიდა კარგი იქნება. მოკლედ ამ წუთას გასინჯულებში მეორე ნიმუში მირჩენია პირველ ნიმუში. მე ვფიქრობ რომ დაახლოებით 50 ლარის დიაპაზონში უნდა იყოს ამ შემთხვევაში. ხო, შეიძლება. არ ვიცი. დავიწყეთ აბა მესამის გასინჯვა. აი ეკვე დავიბენით. აი აქ არომაც არ გწუხო. მე გძნობ არომაც და საკმაოდ სუბუქად მოდის, აქაც იგწნობა ეს თხილისებული არომატები. არ ვიცი, შესაძლოა GVS-ი ან შატო მუხრანი იყოს ცხვირზე. ჩემი აზრით. არ ვიცი. გავდინარე მე ვერ ვთქვი. ძალიან კარგი იქნება, ასევე გარდა იმისა, რომ ყველაზე იაფი თუ მოგვეწონება, კიდე ისო ვერცეც თუ ვერ გამოვიცნოთ, ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება ეგ. ერთული არის ხარ, რა თქმა უნდა, ესე ჭაჭა მაინც ერთნაირი ტიპის სასმელი არის, მაგრამ აი რამდენჯერ ცადე ჩასვენა, მაგრამ ჩემს არომატები თითქმის არის და არ გამოსა შეიძლება არა, მე მგონი D1 არის ეს თელიანი ველის. იმიტომ რომ ოდნა ნეიტრალური სპირტის აქროლვა აქვს, სხვა და შორის საკმაოდ ნეიტრალური სპირტისთვის, ვოდკისთვის დამახასიათებელი ტიპის აქროლო აქვს. ხო, რაღაც არახთან უფრო ვაკავშირებ ვიდრე რაღაცა მსგავსი. ან რა იმის სხვა ტიპის დისტილერიასთან. კი. აა, გასინჯოთ. გემოზე საკმაოდ რბილი არის, სანთელივის, სანთელის. თითქოს თაფლის არაყივით არის. არ ვიცი, აი ხა რთული არის. დავამნია ძალიან, იმიტომ რომ ვერ ხვდები. ხვირზე საერთოდ არ მომეწონა ეს მაინც ალკოჰოლი, მაინც ეს აი თავიდან როცა სვამ თითქოს რაღაც თაფლის არაყივით გემო აქვს თითქოს, მაგრამ ძალიან მაგრამ ბოლოს მაინც ეს სპირტის ის რჩევა, ამიტომ გავრისკავდა ვიტყვი რომ ან D1 არის ეს, რომელიც ეს ვქოთ გროსმაიესტერი, მე მგონი ეგეთი გამოვიდა, D1 D2 არის, მე მგონი მეორე კიდე მოხაში დაძველებული. ჩვენ დღეს თეთრი სპირტი გვაქვს. და ეხლა ყველაზე ნაკლებად მე მგონი ეს მომწონს, სასიმართლე გითხრა, მე აი პირველ ნიმუში უფრო მომეწონა ვიდრე ეს მესამე. არა, მე ჩემ აზრზე ვრჩები. პირველი რაც გავსინჯა ეს ყველაზე ნაკლებად მომეწონა, იქიდან გამომდინარე რომ სპირტის გემოს უფრო გძონდი ვიდრე სხვა რამეს და აქ უფრო მეტად. აი აქ მე სპირტი აქ ნაკლებად ვგძენი და რაღაც აი თუნდაც წამის მესეჯ სათლის არის არომატმა უფრო მასე ამონა ვიდრე პირველ შემთხვევაში. ხო, ეს ცივი არც ერთი არ არის, ყველა არის ოთახის ტემპერატურაზე, სპეციალურად იმის რომ არომატები უფრო კარგად ყოფილიყო საგრძნობი. ნახოთ აბა მეოთხე რა არის. აი, ლიდარია ჩემთვის. კარგი ცხვირი აქვს. ჩემთვის ეს ვთქვათ, ყველაზე ხშირად რასაც სვამ მაქედან მარანი არის და ამიტომ გინდა გინახა, მე მგონი ოთხე ჩეკაზე ვახსენებ მარანი, მაგრამ არ გამორისხავო რომ იყოს ისე. თუმცა აი აქ რაღაც საფერავის მაგვარ არომატს გძნობ მე და აქ ნაგავდინარე უკვე აი ნენად ყეთავთ გძნობ რომ გონია რომ სხვა წინა სანთანგას სიმბლთან შედარებით ეს ყველაზე მაღალი ფასის უნდა იყოს და შეიძლება შატო მუხრანიც იყოს ეს ნენად რა ვიცი აი ბოლოს ოცე გავსინჯა მე შეიძლება კიდევ თქვა რა შატო მუხრანი ჯერ არც ისე ძალიან მისაღებია. აი გემოსეც თუ იგივე შტაბაჭლება დამჭა, თამამად ვიტყვი რომ შატო მუხრანი. კარგი ცხვირია ნამდვილად. გასინჯოთ. ძალიან რბილი ჭაჭა. ძალიან. ძალიან რბილი არის. მაგრამ უბრალოდ გაფილტრული ჭაჭა თუ რამე შეიძლება იყოს, ალბათ ეს არის. ძალიან რბილი ჭაჭა, ძალიან მომეწონა.
არ ვიცი, შატო მუხრანი ჩემთვის ეს არ არის, არ ვიცი, ვერ ხვდები, ყოველ შემთხვევაში რამდენადაც მიმახსოვს შატო მუხრანს ეს არ გავს. მეჯერისი მაგდალენა შატო მუხრანი და მაშინ მახსოვს ძალიან მომეწონა უბრალოდ თავისი სიბილის გამო და ძალიან გაფილტრული არის, იმდენ გაფილტრული არის შატო მუხრანზე გადაფილტრული მეჩვენება. არ გამოსხოვა შეიძლება GVS იყოს ან მარანი ეს. რა უკვე მართლა დავიძაბე, ბრუნთულობა ისწეს ვერ გამოვიცნოთ რა. ძალიან კარგი იქნება თუ ვერ გამოვიცნოთ, მაგას საჭუბია. რაღაცა მომეწონა წვირის ხმართებით. შეიძლება უკვე ძალიან ბევრი გავსინჯეთ და მაგის ბალიც არის. ცოტა მომჟავო არომატს. აი, სხვა ვიცი რომ ეს ის არომატი არ არის, რაც ჭაჭაში უნდა იყოს ადამიანმა და უკვე გასინჯულის პირის რაოდენობას ვაუბრებთ, მაგრამ თეთრი ზეთის ხილის არომატს გწუწნობს რა თქვენს რა. ზეთის გემოს გწუწნობაში, ზეთის სუნიერი. სუსტად ვიცით არ რომელი თეთრი ზეთის ხილი არის. გემოზე ძალიან ნაზი არის. მე არ მიწონა. რბილია, სიმკვრივე ესეთი კარგი სიბლანტე აქვს. აი, წინა უფრო მომეწონა ვიდრე ეს. მაგრამ სპირტი იკვინება აქაც. ო, ძალიან რთული არის მე. ეხა ეხა გამირთულდა. თავიდან ჩვენი მოდრა რომ მარტივი იქნებოდა, მაგრამ გამირთულდა ეხა ამის ამათ შორის დაალაგება. მოკლედ, ან ძალიან რთული არის ის, რომ 5-1 ტიპის ერთი და იგივე სასმელი. იგივე სასმელია, ხო? და გინდა არ გინდა ერთმანეთს ძალიან გავს რეალურად ეხა აქ ვადარებთ, ფილტრაცია უფრო კარგი აქვს რა ის. ხო და გემოები რამდენიც რაღაცა ის უფრო და გემოები. ყველაზე მეტად რომელი მოგეწონა, მოდი ეგ. მე ვიტყვი რომ ყველაზე მეტად მომეწონა მე-4. მე-2. შემდეგია ჩემთვის მე-2, მე-3, პირველი და მე-4. არა, მე-4 და ბოლოს პირველი. აი ესეთი ხილის არომატის ცხვირზე ძალიან მესია მომნა. მოკლედ მე მეორე მომეწონა, მე ალბათ მე-4-ს ვიტყოდი, მე პირველს, მე მე-3-ს და ბოლოს ვიტყოდი მე-5-ს მაინც. აი ესე დავალაგებდი. ეს ძალიან კარგი არის. აი ეს მომეწონა, მე მეორე არის ჩემთვის ყველაზე კარგი. აი ძალიან ხილის არომატები მოდის და სავარაუდოდ ფაფარი უნდა იყოს. მეორე გასინჯვაზე პირველს ცოტა წამოწევდი და იმიტომ რომ ესეთი არ მახსოვს ფაფარი არ გამისინჯავს მოკლედ და ამიტომ თუმცა არ გამორიცხარო ბოლო იყოს ფაფარი, იმიტომ რომ არ გამისინჯავს და შეიძლება ცოტა ყველაზე ნაკლებად ეს მომეწონა. ჩემი ხუთეული აბსოლუტურად ესე არის. მე-4, მეორე, პირველი, მესამე, მე-5. მეორე, მე-4, მესამე, პირველი, მე-5. ანუ მე-5 შენცეს ბოლოა. კი. ეგ არის და ეგ. ეხ დაარჩეს უკვე თქვენ აქ ხედავთ, აქაც უკვე მონტაჟი ზოს უკვე მიეწერება და ეგ იქნება. მოდი გავიგოთ ეხა ხო, რომელი რა იყო? მე მგონი მე-5 არ მოგეწონა, მე-5 მოგეწონა ყველაზე ნაკლებად ჩვენ და პირველი მე მგონი ეგ ამოიღო ჯობია. შატო მუხრანია, დავიჯერ. ექსპერიმენტმა გაამართა. აი ეგ არის. ყველაზე ნაკლებად, ყველაზე ნაკლებად მოგეწონა ეს მოგეწონა. ეხა შენ რომელი მოგეწონა ყველაზე მე შემდეგი რომელი იყო შანდვის? ნაკლებად მოწონა მე-3. მესამე ხო? მესამე ჩემთვის მესამე ადგილზე იყო, მე მგონი თუ არ ვიცი რა აღარ მახსოვს. მესამე აიღე? მესამე აიღე. ხო. ეგ არის. D1. აა შემდეგი იყო ჩემთვის პირველი. აიღე. მე მგონი მართლა ტოპ 2-ში ჩემთვის გამოიკვეთა მარანი და ფაფარი. ფაფარი. ძალიან კარგი. მეორე არის ჩემთვის მეორე. რაც არის? ფაფარი ხო? ხო, აი ვიძახთ ფაფარია თქო და მე-4 არის. ეს გამარჯვებული არის მარანი. მარანი. ძალიან ყოფილი ვარ პირადად მე. მეც ყოფილი ვარ სიმართლე გითხრა, მე ეს მომეწონა ყველაზე მეტად, ესე გამოვიდა ხო? ეს მომწონდა, მე მგონი კი. დღეს როცა ამ ვიდეოს წერთ, ეს დღეს 20 ლარ. ხო. და ახლა 20-დან 22 ლარამდე. და ძალიან მომეწონა აი ეს. ჩვენც არის შატო მუხრანი გავიდა მე-5 ადგილზე და პირველს გავიდა მარანი. აი სირბილემ და რეალურად მომცა ის რაც მინდა მე ჭაჭისგან რა, არანაირი დაძაბულობა, არანაირი რაღაც ერთმეტი გადატვირთულობა პირიქით. სუბკი არომატი, სუბკი გემო და ჩემთვის ეს გავიდა პირველზე, პრინციპში ჩემთვის იმიტომ გავიდა რომ კარგი ზეთოვნება ქონდა და კარგი ესეთი სუკე ჭაჭა იყო, ზოგადად მე ჭაჭაში ესეთი გემოები უფრო მომწონს ვიდრე ნეიტრალური. ეს ჩემთვის ფაქტობრივად ნეიტრალური იყო, ცალკე როცა ვსვამ ძალიან კარგი არის სირბილი და ყველაფერი, მაგრამ როცა ყველაფერს შევადარე მაინც აღმოჩნდა რომ აი ასეთი ტიპის ჭაჭას მივანიჭენ ოპერატესობა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სუბიექტური არის და არ ნიშნავს, რომ 100%-ით ესე უნდა იყოს ყველაფერი. თუნდაც ჩვენი გემოვნებით და ჩვენი რეცეპტორებით შევაფასეთ. მე მგონი ეს არის. იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ არ მოგეწონათ, ან მოგეწონათ, მოკლედ ყველაფერი კომენტარებში დაგვიწერეთ, ლაიქები არ დააკლოთ ვიდეოს და
შემდეგი რაზე გავაკეთოთ ესეთი ბრმა, ეგეც გითხარით და თქვენ რომელი მოგწოთ, ხო? რასაკეთ? მაგის მომდინარე რომ თქვენ თუ გაგისინჯავთ ამ ხუთეულიდან რომელიმე და თუ ძალიან საინტერესო არის თუ შეგუდარებია ვინმეს ესე ბრმად თქვენ რომელი მოგწოთ. ეს მე ძალიან ყვაყოფილი ვარ. მე ძალიან ყვაყოფილი ვარ პრინციპში. ჩემთვის ახალი ჭაჭა იყო და პრინციპში ყველაზე მეტად ეს მომეწონა. მე ხავყურებ და ბიო ჭაჭა აწერია პოდკასტზე. მაგას საინტერესო. აი, სულ ეს არის აბა გებში დაგიმართოთ. დროებით.